ბიზნესმენი ვანო ჩხარტიშვილი მზადაა ქართველი ემიგრანტების დახმარებით მეპატრონებს უკანონოდ წართმეული ბინები დაუბრუნოს. ამის შესახებ ჩხარტიშვილის განცხადებაშია ნათქვამი. უცხოეთში მცხოვრები ქართველები ყველასთვის სათაყვანებელი ჭაბუამირეჯიბის გუშინდელმა განცხადებამ სულით ხორცამდე შეგძრა. მე მომართა არაერთმა ქართველმა. მათ მზადყოფნა გამოთქვეს უსამართლოდ გაჭირვებაში ჩავარდნილი ქართველების დასახმარებლად სახსრები გაეღოთ. გადაწყვიტა მონაწილეობა მიიღო აუქციონში, რათა შევისყიდოთ და შემდგომ მეპატრონებს დაუბრუნოთ აუქციონზე უსამართლოდ გატანილი საცხოვრებელი ბინები. იმეც ვიტოვებ, რომ ხელისუფლება ხელოვნური ბარიერებით კლავაც არ შეეცდება ხელის შეშლას და უსახლკაროდ არ დატოვებს ისედაც უსამართლოდ დაჩაგრულ ქართულ ოჯახებს, რომელთა ბინების გამოსასყიდად აგერ უკვე მეორე დღეა ქართველი ემიგრანტები ფულს მირიცხავენ, ნასხადებს ვანო ჩხარტიშვილი.